საბავშვო ზღაპარი ადამიანი ყველაზე დიდი მხეცი. შექმნილია მარიამ ლაბაძის მიერ. მთავარ როლებში მონაწილეობენ: გლის როლში მარიამ ლაბაძე, მონადირის როლში ანასტასია ლაბაძე და დათვის როლში ალექსი ლაბაძე. ერთხელ მგელი ტყეში დაღონებული დასეირნობდა. უცებ შეხვდა დათვი. რას ჩამოგდი სახე ძმობილო, დღესაც არაფერი მოინადირე? ხო, მართალი ხარ. ისე ახლომახლო სოფელი შევამჩნია, არ წამოხარ რამე მოვინადიროთ. კი, წამოვალ, თორემ აქ ჯდომით მევირბე კაცი. ორივენი გაუდგნენ გზას. გელი წინ წავიდა, დათვი კი უკან მიყვებოდა. მალე სოფელსაც მიაღწიეს. თქაში თაფლი დავტოვე, მგონი დღეისთვის მეყოფა. დათვი შინ გაბრუნდა. მგელმა კი გზა გააგრძელა. მგელმა გზა უკვე მარტო გააგრძელა. შევიდა შუა სოფელში და ყველას ჩვეულებრივი ძაღლი ეგონა. შეხედე გოგო, რამაერი ძაღლი მოდის, მგონი მგელს გავს. რა მგელი კაცო, ხომ არ დაგეშდე? მგელს არ უგავს. გაჩერდი გოგო ერთი. გამარჯობა ქალბატონებო. მგელმა გზა მაინც გააგრძელა. სოფლის ზუსტად იმ ნაწილში იყო მისული, სადაც უკვე ქათმები იყვნენ. ეს იყო, რომ ქათამს უნდა მიპარვოდა, როცა მონადირე გამოჩნდა. მოშორდი აქედან! მონადირე მგელს თოფის როლით მაშინვე გაეკიდა და მანამდე არ დაბრუნდა უკან, სანამ მგელი სოფლიდან ბოლომდე არ გააძევა. იმ ღამეს მგელი კლდეზე იდგა და სასოწაკვეთილი ყმუოდა. რამდენიმე დღის შემდეგ მგელი ისევ შეხვდა დათვს. აბა, როგორ ჩაიარა იმ დღემ სოფელში? არ მკითხო, იმ დღიდან ადამიანზე ძლიერი მხეცი მე აღარ მეგულება. რა იყო ადამიანმა შეგაშინა? შენ თვითონ შეხვდი და დარწმუნდები. თუ ადამიანი მოგერია, შენ მომიტან ერთ ჩასუქებულ ყურდღელს და თუ ადამიანს შენ მოერიე, მაშინ ჩემზე იყოს ეგ ყურდღელი. დათვი დასთანხმდა და მგელს წაყვა. მგელმა და დათვმა მალე მიაღწიეს დანიშნულების ადგილს. უცებ ბავშვმაც გამოიარა. ეს არის ადამიანი? არა, ეგ ჯერ არ ყოფილა ადამიანი. ეგ რო გაიზდება, მერე გახდება ნამდვილი ადამიანი. უცებ მოხუცი კაციც გამოჩნდა. დათვმა იკითხა: ეს არის ადამიანი? გერმა უპასუხა: არა, ეს უკვე დიდი ხნის წინ იყო ადამიანი. რა
რამდენიმე წუთში ახალგაზრდა მონადირეც გამოჩნდა. დათმა მგელს უთხრა: ეს ხო არის ადამიანი? ამას ჭკუას არ სწავლი. მგელმა შიშით უპასუხა: კი, ეგ არის, მე წავალ ლაბაშენიცი. მგელმა სიტყვა დაამთავრა, თუ არა მაშინვე გაიქცა. დათვი კი მონადირეს მიუახლოვდა. მგელი ტყეს მოშორდა, ტყიდან გამოიქცა და გორაკებისკენ ელოდებოდა. მალე დათვიც გამოჩნდა. საწყალი დათვი ძლივს მოძრაობდა. აბა რაქენი? გახსენება არც მინდა. თავისი მოელვარე ენა ამოიღო და სანამ არ დამაკოჭლა, ვერ თავი არ დამანება. ვაღიარებ, ადამიანი ყველაზე დიდი მხეცია. ასე დამთავრდა ზღაპარი, მსმენელს თაფლი და შაქარი.